კიდევ ერთი ქართული მართლაც ლეგენდარული მიუზიკლი პრემიერა შედგება სულ მალე ჩვენთან თეატრში. რაღაცნაირი გადართვა არის იმ ემოციებში, რომელსაც ამდენი ხანი ველოდით, თითქმის ერთი წელი. მართლაც ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ პირველად იქნება ქართული მიუზიკლი. ჩვენს მაყურებელს დავახვედროთ ის განწყობა, ის ემოცია, რაც ვერისუბნის მელოდიებისგან გვაქვს ჩვენ ყველას და ჩვენი ახალი ვერსია შევთავაზოთ. ნიკოლოზ რაჭველმა გადმოგვცა და ის ნამუშევარზე ჩვენ დღეს ვქმნით ახალ ვარიანტს. ტექსტი გავიარე. ამბავი ხომ არ მოუტანია? ვახაკ დასგასი ჩასწინებოდ. მოტანია ზიბოს. გაგდო. სხვა? დუქნიდან მთელი ხბო წაუღდიათ შეჭჭილი. როგორ ახლა უკვე შეჭმული იქნება? ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, ჩემს გვერდით ყოფილიყვნენ ის ადამიანები, ვინც თავის მიმართულებით და თავის საქმეში არიან უმაგრესები და პროფესიონალები. ახალი მიუზიკლის შესაქმნელად ძალიან დიდი რესურსი არის საჭირო და ეს არის მართლაც ერთი ძალიან დიდი და ძლიერი გუნდის მიერ გაკეთებული და ეს არის წისქვილი ჯგუფი და აუცილებლად უნდა უთხრა მადლობა ყველა ადამიანს, ყველა იმ კომპანიას, რომელიც ჩვენი მხარდამჭერია. კონცეფტი, სიტიზენი, ბორჯომი, ჩივას 18, გურემანი, ბენე, ვაკე და ასევე მედია მხარდაჭერისთვის პალიტრას. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.